ამას გინტურის სასტიკი მკვლელობა საერთაშორისო მასშტაბით ხდება რეზონანსული. ევროპარლამენტი ამზადებს დოკუმენტს, რომლითაც რუსულ ოკუპაციას და რუსი სამხედროების სისასტიკეს დაგმობს და მკვლელების დასჯას მოითხოვს. რუსი ოკუპანტების მიერ მოკლულ ამას გინტურთან დაკავშირებით ევროპარლამენტში საგანგებო რეზოლუციას კენჭს დღეს უყრიან. ინიციატივის ავტორი ევროდეპუტატი ანა ფოტიგა. რეგლამენტის თანახმად საკითხზე ჯერ დებატები გაიმართება, შემდეგ კი დოკუმენტს უყრიან კენჭს. მოკლული გინტურის ოჯახს დაზარალებული სტატუსი 13 ნოემბერს მიენიჭა. პროკურატურამ უფლება მონაცვლედ მისი შვილი ცნო. ველოდები ზუსტად იგივეს, რაც გვინახავს ხელასული 12 წლის მანძილზე. მიჩქმალული მკვლელობა, ჩვენი თანამოქალაქის მიჩქმალული გატაცების ფაქტი, რუსების მოკავშირეები სანამ არიან ამ ქვეყნის სათავეში, ისინი არასდროს არანაირ ნაბიჯს არ გადადგავენ, არც საკუთარი მოქალაქეების სიცოცხლის დასაცავად რუსებისგან, არც ჩვენი სახელმწიფო ინტერესების და არც ჩვენი ღირსების. რუსული რეჟიმი აწარმოებს კოლაბორაციონისტულ პოლიტიკას, რომლითაც არ სურს, რომ რუს ოკუპანტ მკვლელს დაერქვას თავის სახელი და შემდეგ ეროვნული, ისე როგორც საერთაშორისო ბერკეტები იქნას გამოყენებული მათ დასასჯელად. ეს არის სისხლის სამართლის საქმე, მკვლელობის საქმე და ეს არის შესაბამისი უწყებების მუშაობის საგანი და ბუნებრივია მაქსიმალური ძალისხმევა იქნება გაწეული იმისათვის, რომ ამ სისხლის სამართლის საქმეზე დადგეს შესაბამისი სანქცია. მანამდე კი ანა ფოტიგა მაიორ გინტურის სასტიკ მკვლელობაზე მთავარი არხის ეთერში საუბრა. მან აღმაშფოთებელი უწოდა რუსების მიერ საქართველოს მოქალაქის მკვლელობას და პირდაპირ თქვა, რომ ეს ძალიან გავს პროვოკაციას ქართველი ხალხის წინააღმდეგ. სწორედ ამიტომ ევროპარლამენტარების უმრავლესობა ერთხმად დათანხმდა თამას გინტურის მკვლელობის საკითხის დღის წესრიგში შეტანას. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი ეუთოში მაიკ კარპენტერი კი ამბობს, რომ რუსეთისთვის საერთაშორისო ნორმების დარღვევა და უდანაშაულობა საულო ადამიანების დახოცვა ახალი არ არის და ოკუპანტი ქვეყანა დღესაც აგრძელებს საქართველოს ტერიტორიაზე მცოცავ ოკუპაციას. Actually it happened around the plenary. ეს ყველაფერი დაემთხვა მინი სესიას, მოხდა საშინელი მკვლელობა და მე მაშინვე მიმართე ევროპარლამენტს, რომ როგორც გადაუდებელი და სასწრაფო საკითხი შეგვეტანა დღის წესრიგში. მართლაც აღმაშფოთებელია საქართველოს მოქალაქის მკვლელობა რუსების მიერ და თანაც იმ დროს, როდესაც ევროკავშირი განიხილავდა კანდიდატის სტატუსის თემას. უპირველეს ყოვლისა დავგმოთ ეს მკვლელობა. ეს მოვლენა, რომელიც ამ ბოლო დროს მოხდა, 2008 წლის ომის შედეგია, როდესაც რუსეთმა საქართველოს ტერიტორია მიითვისა და მცოცავი ოკუპაციის პირობებში საქართველოს მიწებს იერთებს. ვიცით, რომ ოკუპირებულ ცხინვალის რეგიონსა და ოკუპირებულ აფხაზეთშიც ძალიან მძიმე სიტუაციაა. მშვიდობიანი მოსახლეობის მკვლელობა ნამდვილად გვიჩვენებს, რას ნიშნავს საერთაშორისო ნორმების დარღვევა, მაგრამ ეს არ არის ახალი რუსეთის ფედერაციისთვის. 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებზე ბარიერის 2%-ამდე დაწევის მოთხოვნით 2 დეკემბერს აქცია დაანონსდა. მოქალაქეები თბილისში თავისუფლების მოედანზე შეიკრიბებიან და ოცნების ხელისუფლებას ბარიერის 2%-ამდე დაწევის პირობას შეახსენებენ, რომელიც პირველად 2019 წელს გავრილობის ღამეს გაიცა. მოგვიანებით ბარიერის დაწევის ვალდებულება შარლ მიშელის დოკუმენტითაც იყო განსაზღვრული, თუმცა ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ არაპირებენ 5%-იანი ბარიერის დაბლა დაწევას. ჩვენ შევახსენებთ მართველ პარტიას ისევე როგორც ხალხს, რომ ბარიერის დაწევის მოთხოვნა, რომელიც ამდენი ხანი არსებობს საზოგადოებაში, ჯერ კიდევ არ შესრულებულა და თვითონ ბიძინა ივანიშვილმა ჯერ კიდევ 2019 წელს გააჟღერა ეს, რომ დაწევდა ამ ბარიერს. თუმცა შარშანს გადაგვაგდეს, შარშან წინაც გადაგვაგდეს და შესაბამისად ჩვენი მიზანია, რომ 2021 წელს პირველი მოსმენით ხარდაჭერილი კონსტიტუციური კანონი გავიდეს ბოლომდე. შაბათს 2 დეკემბერს საღამოს 8:00-ს ვიკრიბებით თავისუფლების მოედანზე და ვიწვევთ ამ ქვეყნის ყველა აქტიურ მოქალაქეს, ვისთვისაც მნიშვნელოვანია ამ ქვეყნის სახელმწიფოს განვითარება და წინსვლა. 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებში სურს სამართლიანად აისახოს ამომრჩეულთანება უმაღლესი წარმომადგენლობითი ორგანოს დაკომპლექტებისას. საქართველოს მთავრობას მოუწოდებთ დაწიოს საარჩევნო ბარიერი. ევროპარლამენტარი ანა ფოტიგა იმედოვნებს, რომ საქართველო კანდიდატის სტატუსს მიიღებს, თუმცა მთავარ გამოწვევად ევროკომისიის დათქმებისა და რეკომენდაციების შესრულება რჩება და გადამწყვეტ როლსაც სწორედ ეს ფაქტორი ითამაშებს. ქართველი ოპოზიციონერების აზრი კი ორად იყოფა. ნაწილს ჯერა, რომ ქართველი ხალხი იმსახურებს კანდიდატის სტატუსს და ქვეყანა სწორედ ხალხის დამსახურებით მიიღებს მას. მეორე ნაწილი კი ფიქრობს, რომ ქართული ოცნების ხელისუფლების გაცხადებული ანტიევროპული რუსული კურსის გამო ქვეყანა მათი მართველობის პირობებში ევროპის ნაწილი ვერ გახდება.
ჯერ დრო კიდევ არის პოზიტიური დამოკიდებულება უკვე გამოხატეს ცალკეულ მომთავრობებმა. მე იმედი მაქვს, რომ დადებითი გადაწყვეტილება იქნება, მაგრამ ისიც გასათვალისწინებელია, რომ ევროკავშირში არის განსხვავებული მოსაზრებები სხვადასხვა სახელმწიფოების მხრიდან და არის გამოწვევებიც. ამიტომ არ ვიცი საბოლოოდ რა მოხდება, მაგრამ მე მაინც იმედს ვიტოვებ, რომ საქართველოსთან დაკავშირებით იქნება დადებითი გადაწყვეტილება. ხილად უნდა იყოს საქართველოს სახელმწიფო, როდესაც ევროპულ საბჭოს ეხება საქმე, უნდა გვესმოდეს ეგ ბიუროკრატიული დასკვნის გარდა კიდევ რომ მეტად იქნება გათვალისწინებული პოლიტიკური მომენტი, ის თუ როგორ სიტუაციაა ქვეყანაში, ის თუ რამდენად არის დაცული კანონის უზენაესობა და დემოკრატია და რამდენად გადაიდგა რეალური ნაბიჯები, რომელიც რეფორმისტულ იმპულსებს აჩვენებს. და აი ასეთი იმპულსები დღეს ქვეყანაში საერთოდ არ არსებობს. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი მომდევნო საინფორმაციო გამოშვები 9:00-ზე დაგებრუნდებათ პირდაპირ ეთერში.